სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ გადაცემას. თია ყიფშიძე, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და თეონე დოლენჯაშვილი, მწერალი და ჟიურის წევრი გახლავთ ჩვენთან სტუდიაში. დილა მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და მოდით მაყურებელს ვუთხრათ, რომ ვსაუბრობთ კონკურსის შესახებ სახელწოდებით ჩვენი თავგადასავალი და ამ კონკურსის დასრულების შემდეგ უკვე ხვალ, უფრო სწორედ დღეს 3 საათზე გამოიცემა ახალი წიგნი, სადაც გაერთიანდება 14-18 წლამდე მოზარდების თხზულებები. მოდით გვითხარით ამ კონკურსის შესახებ, როგორც ვიცი, წელს პირველად გაიმართა, როგორ ჩაიარა, როგორია შედეგები და ალბათ მოგცათ იმის ოპტიმიზმი, რომ კარგი იქნება თუ მომავალშიც დაგეგმავთ. მოგესალმებით თქვენს მაყურებელსაც, მიულოცავ ყველა იმ დღესასწაულს, რომელმაც ჩაიარა. დღეს ბედობაა და ალბათ კარგად დაგვებედა ისიც, რომ რაღაც თქვენთან სტუმრად ვართ. და ვფიქრობ, რომ მართლა მნიშვნელოვანი დღეა, დღევანდელი დღე იმ ბავშვებისთვის, რომლებიც ამ კონკურსში ჩაებდნენ, იმიტომ რომ 3 საათზე დღეს მოხვდებიან იმ გარემოში, სადაც მოხვედრა ალბათ ძალიან უნდოდათ. ეს არის მწერალთა სახლი, სადაც გაიმართება ჩვენი თავგადასავალი ამ კრებულის პრეზენტაცია. მოკლედ რო გითხრათ კონკურსის შესახებ, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ინიციატივით მიმართეთ მწერალთა სახლს და გადავწყვიტეთ, რომ ერთობლივი კონკურსი შეგვექმნა, გაგვეერთიანებია 14-18 წლის მოზარდები საქართველოს მასშტაბით და გვეთქვა მას თვით, რომ გამოეგზავნათ მოთხრობები. პირველ ეტაპზე სამუშაო ჯგუფმა შეარჩია 24 მონაწილე. სამწუხაროდ ერთმა ავადმყოფობის გამო ვერ შეძლო წამოსვლა და 23 ადამიანი წავიყვანეთ კახეთში. კერძოდ წინანდლის სახლ-მუზეუმში მოხვდნენ, სადაც მუზები ნამდვილად აფრინავენ. აფრინავენ, დადიან და სავსეა ეს ეზო ამით. და აი ამ ეტაპზე უკვე შემოგვემატნენ ჟიურის წევრები, რომლებმაც გარკვეული დავალება მისცეს, თუ როგორ შეიკრა ეს გუნდი და ვთქვათ, რა პერსპექტივები აქვს მომავალ თაობას ამაზე ჩემზე უკეთ, რა თქმა უნდა, თეონა ისაუბრებს. უბრალოდ მე ვიტყვი იმას, რომ ძალიან დიდი ბედნიერება იყო ერთად გენახა თითქმის ყველა რეგიონის ბავშვები, რომელსაც ერთად მოუყარით თავი და დღეს 3 საათზე იქნება კიდევ ერთი კარგი ეტაპი მათ ცხოვრებაში, რომ ისევ შეხვდებიან ერთმანეთს და ამჯერად უკვე მწერლებთან ერთად გაუზიარებენ იმის შთაბეჭდილებას, იმიტომ რომ რაც იქ დაიწერა ერთი დღის მანძილზე, სწორედ ის მოთხრობებია აქ ერთად თავმოყრილი. თეონე, მოდით გვითხარით, ველოდებით, რომ უახლოეს რამდენიმე წელიწადში კარგი მწერალი გამოჩნდება ქართული ლიტერატურის ასპარეზზე. მოგესალმებით, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ჟიურის წევრად მუშაობა, სწორედ ამ კონკურსზე. მე ხშირად ვამბობ, რომ აი თითქმის ყველა ლიტერატურული კონკურსის ჟიურის წევრი ვყოფილვარ და ძალაუნებრად მიწევს შედარება. ჩემის აზრით ეს არის სწორედ ის თაობა, სწორედ ის კონტინგენტი, რომელიც ყველაზე მეტად გახსნილია, ყველაზე მეტად მოწყურებული ამ პროცესს და ყველაზე დიდი ინტერესით შეხვდნენ. მე რამდენადაც უყურებდი მათ რაღაც სახეებს, ამ გაფართობულ თვალებს, ეს ღრუბელივით იწოვდნენ ყველაფერს ირგვლივ და ძალიან ბედნიერები იყვნენ იმით, რაც ხდებოდა იმ სამი დღის განმავლობაში. რაც შეეხება თვითონ ტექსტებს, თვითონ ნამუშევრებს, რა თქმა უნდა, ეს ერთ დღეში დაწერილი მით უმეტეს ამ ასაკში, რაც არ უნდა ნიჭიერი იყოს ადამიანი, ძალიან რთულია შექმნა სრულყოფილი ტექსტი, რაც არ უნდა დიდი რესურსი და პოტენციალი ქონდეს, თუმცა ეს მარცვალი, ეს ნაპერწკალი ყველასთან არის მეტნაკლებად ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის პირადად ლიზი ბუდაყაშვილის აღმოჩენა, ეს იყო ჩემი რჩეული. ვფიქრობ, რომ ამ პატარა გოგონამ მოახერხა მართლაც შეექმნა ძალიან ესეთი თითქმის სრულყოფილი მხატვრული ტექსტი, რამდენადაც შეიძლება მართლა გაოცებული დავჭდა ბევრი სხვა გამარჯვებულებისაც, მაგრამ საერთო ჯამში ეს არის ძალიან საინტერესო თაობა და ძალიან ესეთი თავისი უკვე სურვილებით, აქცენტებით, აი იმ პოტენციით, რომელიც ვფიქრობ, რომ მომავალში აუცილებლად განვითარდება და ძალიან საინტერესო ესეთ ნაყოფს და შედეგს მოგვცემს. გარემო იყო მართლაც არაჩვეულებრივი და ჰქონდათ ბავშვებს ერთი დღე მხოლოდ და მხოლოდ. იყო თუ არა განსაზღვრული თემატიკა ან რაიმე მინიშნება? როგორ იყო პირველ დღეს, როდესაც ჩამოვიდნენ, ანუ იყო ზოგადი გასაუბრება, ასე ვთქვათ, და იყო ეგრეთ წოდებული დავალება. მე ჟიურის წევრები რაზე შეთანხმდნენ, ამას ისევ თეონა იტყვის ალბათ. იცით რა, ვეცადეთ, რომ ძალიან მკაცრ ჩარჩოებში არ ჩაგვესვა, არ დაგვეშინებინა, იმიტომ რომ ესეც რთული არის სწორედ ასეთ რეჟიმში და ასეთ მოკლე დროში ამ დავალების შესრულება, ამიტომ ავირჩიეთ ესეთი სიტყვა, რომ საათი სისრებით 12-ს მივაახლოვდა ეს რჩეული შვილის მოთხრობიდან და ეს მეტ სივრცეს გაძლევს სააზროვნოსაც და შეგიძლია ყველა ჟანრში იმუშაო და პრინციპში ნებისმიერ ტექსტს მოარგო, ამავე დროს ინსპირაციის ფიქრობ, კარგი ესე. ესე რომ ვთქვათ, საშუალება, შეიძლება რაღაც დეტექტივიც კი მოგივიდეს თავში. მოკლედ, ბევრი რამ შეიძლება და ვფიქრობ, მრავალმხრივად წარმოჩინდა სწორედ ეს თემა უკვე აქ ნაწარმოებებში. მე თვითონ ძალიან მომწონს ის ფაქტი, რომ ყველა ტექსტი შევიდა ამ წიგნში, მეტ-ნაკლებად სუსტი თუ ძლიერი, იმიტომ რომ მათ უკვე აქვთ თავის შედეგი, გამარჯვებულს დამარცხებულს აქ არ აქვს მნიშვნელობა, პირველივე ესეთი მნიშვნელოვანი, ესე იგი ცდა არის უკვე ესე ორ ყდას შორის მოქცეული და მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან კარგი ამასაკისა და არათუ ამასაკის ადამიანის, უკვე სერიოზული და დამწყები მწერლებისთვისაც. და მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენ ვთქვათ ახლა აი ამ შემთხვევაში ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის კუთხით რომ ვისაუბროთ, არის ამ ახალგაზრდების ნიჭის წარმოჩენა. ბუნებრივია უნდა მიეცეთ საშუალება და ყველაზე კარგი საშუალება არის სწორედ ის, რომ არ არიან არათუ მოზარდები, არამედ მათზე უფროსებიც კი განებივრებულები, რომ ვთქვათ, კრებული გამოსცენ. ეს უკვე რა თქმა უნდა მათ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ნაბიჯია ამას გარდა გადავწყვიტეთ, რომ თითოეულ მათ მოთხრობას წამწვარებული ქონოდა, ასე ვთქვათ, ის რაც მათ უნდოდათ ეთქვათ მკითხველისთვის, ანუ რას ნიშნავს მათთვის ლიტერატურა და ვთქვათ, რა ვთქვათ, ჯილდოს თუ კონკურსის მონაწილე ყოფილა. აი რაც შეეხება გურამ რჩეულიშვილის აი ამ ერთ წინადადებას, კედლის საათი უკვე 12-ს უჩვენებდა, ეს არის მისი მოთხრობიდან ნადირობა. ანუ ვთქვათ, ერთ-ერთმა მათგანმა დაიწყო ასე, კედლის საათი უკვე 12-ს უჩვენებდა და მეც გამოუსწორებელმა ძილის გუდამ საკუთარი თავი ვაიძულე, როგორღაც თავი დამეხსნა თბილი ბალიშის უფრო თბილი მარწუხებისგან. ერთმა ესე დაიწყო, ვიღაც ვთქვათ, სადღაც შუაში ქონდა. მთავარი იყო ის, რომ არანაირი ჟანრი არ გაგვისაზღვრავს, მაქსიმალური თავისუფლება ქონდათ. იყო ერთგვერდიანი მოთხრობაც, იყო უფრო ვრცელიც და ნუ იყო გადაკეთების მომენტებიც და კიდე აი ლიზისთან დაკავშირებით, ლიზი მე მგონი თითოეული მათგანს, იმიტომ რომ ჟიურის თითოეულ წევრს ყავდა თავისი რჩეულები, თუმცა ლიზი გამეორდა, ანუ ირაკლი ჯავახაძის რჩეული იყო და თეონასი და ლიზის ნახატია ესეც, ანუ სპეციალურად აი ამ კონკურსისთვის შექმნა აი ეს წიგნის ყდაც, ხო? კი ბატონო, სადაც კედლის საათი 12-ს უჩვენებს. მართლა მკაცრად ვერ შევაფასებთ ჩვენ ამ მოზარდებს, იმიტომ რომ შეიძლება პირველისთვის მართლაც დებიუტი იყო და პირველად შექმნა რაღაც გარკვეული თხზულება. თუმცა ალბათ ჟიურის ქონდა რაღაც გარკვეული კრიტერიუმები, რის მიხედვითაც გამოარჩია და დაასახელა საუკეთესო, მისთვის საუკეთესო. იცით რა ძალიან რა იყო ეს უფრო ორიგინალურს მიანიჭია თუ უპირატესობა, თუ წერის სტილს, მანერას? იცით რა, წერის სტილი და ტექნიკა დროთა განმავლობაში იხვეწება, მთავარი ეს ნაპერწკალი, ის რაღაცა შემოქმედებითი რაღაც ნიშნები და ეს პოტენცია, რომელიც ჩანს ტექსტში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ანუ ორიგინალობა, ინდივიდუალიზმი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ტექსტი, ესე რომ ვთქვათ, შეკრული ყოფილიყო, დასრულებული ყოფილიყო და არ ყოფილიყო ძალიან ესეთი პირადი დღიურები, რაც ამასაკში რაღაცა მეორდება და რაღაც ცოტა გასულიყვნენ საკუთარი ესე პირადი ამბებისგან. ასეთი რამდენიმე 5-6 მოთხრობა თავისუფლად ამოერჩა. მე თვითონ ვფიქრობ, რომ აი ძალიან დიდი მადლობა უნდა გადავუხადოთ ამ იდეის ავტორებს და ორგანიზატორებს ამ კონკურსის, იმიტომ რომ თვითონ შემდეგ ბავშვებს სხვათა შორის რაღაც ესე შენიშვნების სახით ან რჩევების სახით ჟიურის წევრები ვესაუბრეთ და ამის კიდევ უფრო მეტი მოთხოვნილება ვიგრძენი მათგან, მათ სურთ შეხვედრები, მათ სურთ საუბარი, მათ სურთ ესეთი კონტაქტი მწერლებთან, ლიტერატურთან, წიგნთან მეტის და ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ამ კონკურსის იდეის ავტორებს და და მე ძალიან მიხარია რომ ეს გაგრძელდება, რადგან კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არის თაობა, ეს არის სწორედ ის ახალი სიტყვა, ის ადამიანები, რომლებიც ყველაზე მეტად ეხლა ჭირდებათ ეს. თან ეს არის რეგიონები, სადაც ყველაზე მეტი წყურვილია ამის და ყველაზე მეტი დიდი დეფიციტი და ყველაზე მნიშვნელოვანი ვფიქრობ ეს არის ამ კონკურსში. დიდი მადლობა თიას და ყველა იმ ადამიანს, ვინც მოიფიქრა და განახორციელა ეს მშვენიერი საქმე. ხო, ეს რჩევების მიცემა და ალბათ მოსაზრებების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, ზუსტად ის მინდოდა მეკითხა, რომ ისეთი ასაკი აქვთ ამ ბავშვებს, თან მით უმეტეს ეხლა იწყებენ, შეიძლება რაღაც ამბიცია აქვთ. იყვნენ, ანუ შემდეგ უკვე, როდესაც აი ვთქვათ, აი იმ სივრციდან გამოდიოდნენ, სადაც წერდნენ, ხო? ერთ სასტუმროში იყვნენ ამ ადამიანებთან, ანუ ჟიურის წევრებთან, მწერლებთან ერთად იყვნენ და. ეს გარემო კიდე ქმნიდა იმას, რომ რაღაც კითხვები რაც ქონდათ, აი წამოსულიყო და მაქსიმალურად მიეღოთ და აი დღევანდელი დღეც ვიცი მათთვის რასაც ნიშნავს, რომ ანუ ეს მათი წიგნი როცა უფრო ფართო საზოგადოების წინაშე გადის და როდესაც კიდევ ერთი საშუალება ეძლევათ არა მარტო ჟიურის წევრებს, არამედ მათთან ერთად სხვა მწერლებსაც შეხვდნენ. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი პლუსი და აქვე წინასწარვე აღვნიშნავ, რომ ეს პროექტი აუცილებლად გაგრძელდება, აუცილებლად იქნება უკვე წელს 2015 წელსაც. ამჯერად ვფიქრობთ, რომ ბაზალეთზე გავმართოთ, ანუ ისევ ბუნების წიაღში, ასე ვთქვათ. და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ, იმიტომ რომ დილა, პირველი არხის დილა არის ის, ვინც ყოველთვის გვერდში გვიდგას და ჩვენთან ერთად ხელს უწყობს ახალგაზრდა ნიჭიერ შემოქმედებს თავიანთი თავი წარმოაჩინონ. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ შეძლებენ ამას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მივცეთ სტიმული, რომ ქონდეთ უფრო მეტი სითამამე, თავიანთი აზრები ესე ფართოდ გამოამჟღავნონ და გაუზიარონ ყველას. ერთი რაც მაინტერესებს, მხოლოდ საჯარო სკოლები მონაწილეობს ამ კონკურსში თუ აი ეს ესე არ არის განსაზღვრული, ანუ არსად არ არის მითითებული, რომ საჯარო სკოლის უნდა იყოს, უბრალოდ ასაკობრივ ჩარჩოში უნდა იყოს 14-დან 18 წლამდე, ანუ მოზარდებისთვის კეთდება. და შემდეგ უკვე არის რაღაც ანუ გამოგზავნილი მოთხრობებიდან უკვე რა აკმაყოფილებს, რა არ აკმაყოფილებს ზუსტად იმ კრიტერიუმებით, რაც თეონამ ჩამოთვალა, ბუნებრივია წიგნი, როდესაც კრებული გამოდის, კიდე გადის კიდევ ერთ გზას, ეს ნუ აი ამ სფეროში ჩახედულმა ადამიანებმა იციან, ეს არის უკვე ტექსტის რედაქტირება, რაც ცოტა სახეცვლილს ტოვებს, თუმცა დიდი პლუსი ისიც არის, რომ არც ერთი მათგანი, ანუ ჩვენ არ დაგვიბეჭდავს მხოლოდ რჩეული მოთხრობები. ყველას მოთხრობა შევთავაზეთ და აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა როგორც მწერალთა სახლს, ასევე რა თქმა უნდა ჟიურის წევრებს, რომლებიც აქვე დავძენ სრულიად უსასყიდლოდ იყვნენ ჩვენს გვერდით. თუმცა როგორც ვხედავთ, დიდი სიამოვნებით. დიდი სიამოვნებით და უბრალოდ მოვუწოდებ ყველას ამ ასაკის ადამიანს, რომ ჩაერთნენ, ეს არის მართლა ძალიან დიდი და საინტერესო თავგადასავალი, არა მხოლოდ ლიტერატურული, ცხოვრებისეულიც და წარმატებას ვუსურვებ ყველას. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ თეა ყიფშიძე, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და თეონა დოლენჯაშვილი, მწერალი და ამ შემთხვევაში კონკურსის ჟიურის წევრი. ნახოთ რეკლამა, შემდეგ მოამბე და დაგიბრუნდებით დროებით.